დოდო, მარტო ხარ? შემოდი მანანა, მარტო ვარ, აბა ვინ უნდა მყავდეს? რა ვიცი, ამ ბოლო დროს ისე შეიცვალე, კრებაზეც არ იყავი. ვიფიქრე, რომელიმე თაყვანისმცემელთან ერთად ხარ. კარგი რა მანანა, შენ მაინც ნუ მელაპარაკები ეგრე. ვერ ახედავ, ისე ცუდათა ვარ, რომ თვალებში ვეღარ გიყურებ. მცხვენია შენ. მე რა შუაში ვარ, დოდო, ჩემი რატო გცხვენია? რა და ჯანდაბა ჩემ თავს. 15 წლის გოგოსავით, ხან ერთ კაცს გავყვები რესტორანში და ხან მეორეს. თუ ესე გაწუხებს დოდო, მაშინ ერთს გაყევი. და რომ არ ვიცი რომელს. რომელიც მეტად მოგწონს. საქმეც მაგაშია, რომ ორივე ერთნაირად მომწონს. წუხელ მთელი ღამე ვადარებდი ერთმანეთს. გოგო, ბინა რომ ბინა, ისიც კი ორივეს 130 კვადრატული მეტრი აქვს. ერთი თუ პროფესორის ოჯახში დაიბადა, მეორეს მამა ყავდა ბატონო აკადემიკოსი. ორივე რო წესერი და პატიოსანია, ეს ჩემზე უკეთ შენ იცი. ხო და რომელი ავირჩიო? დოდო, მე და შენ დიდი ხნის მეგობრები ვართ, მაგრამ ეს იმდენად პირადულია, რომ შენ თვითონ უნდა გადაწყვიტო. ძალიან გთხოვ, არ გეწყინოს. რა უნდა მეწყინოს, მანანა, ბოდიში მინდა მოგიხადო იმ დღეს როგორ უხერხულ მდგომარეობაში ჩაგაგდე. კარგი, ნუ მიხდი ამ ბოდიშებს. გავიქეცი დოდო ეხლა მე და მერე გნახავ, ხო? კაი, კაი. არა და მე ზუსტად ვიცი, ვისაც ავირჩევდი. შეიძლება? ვა, მოდი. ძაღან წესერად ვერც დაგელაპარაკე. კარგი რა, არ გცხვენია? ჩავთვალე რომ შენთვის ვარ ისევ ასისტენტი, არ მაინტერესებს. კარგი, მოიცა, მოგიწევ, მაგრამ ნუ ეხა ამხელა პროდიუსერი ქალი ხა ყავას მომიდუღებ? აბა რას ვიზამ? ამხელა პროდიუსერი ქალი. მაგრამ შენთვის არ შეიძლება ჯერ ყავა, გახსოვს რა გითხრა ექიმმა? აა, ვიცი, მაგას სადამ ავიწყებს ნუ. არჩილი ყველაფერს მიგზავნს, სხვათა შორის ისე. ძილი, დიეტა. ჩართული კომპიუტერი პირველად ვნახე, იცი რა კარგია? იმიტომ რომ არ ხარ ჯერ კარგად. მოიცა, შენ რა გინდა ვერ გავიგე ეხლა თქვა რომ მე ცოტა ო, ნერვებს მიშლი რა, უბრალოდ ის ხარ, უფერული ხარ ჯერ ცოტა. აი ერთით ვიცი რომ ვიყავ იმასთან შედარებით? არ გამახსენო ეგ საერთოდ. მისმინე, დღეს დიდხანს აპირებ დარჩენას? აი რას ამბობ, დიდი ხანი ვინ დამტოვებს მე ეგ. უი. ეხლა ნახე. მე დავითვლი 10-მდე. არჩილი შემოვა და მეტყვის. ნიკა აერზა სეირნობის დროა. ნახე ეხლა 1, მოიცა, მოიცა, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. ნიკა! ვა, თამუნა? გამარჯობა. გამარჯობა ბატონო არჩილ. ნიკა, წავედით. აერზე სეირნობის დროა. სეირნობის დრო მაქვს, უნდა წავიდე. ო! აი, ეს ძალიან მაგარია, მაგრამ ვერცხლისფერია და ჩემ კაბებს არ მოუხდება. შემდეგი. ამას ძალიან პატარა სარკეები აქვს, ხო? აჰა, არ მინდა. ეს რა მაგარია! მან რას აკეთებ? რას ვაკეთებ და უკვე ორი დღეა გავათენე, მან მანქანის ყიდვა მინდა და ვერ ვყიდულობ, ვერაფერი ვერ ამოვარჩიე. ამდენ მანქანაში ვერ ამოვარჩიე ვერაფერი? ხო, ამდენ მანქანებში უფრო რთულია და საერთოდ ბიჭებშიც ეგრეა, მაგრამ შენ ამას ვერ გაიგებ სამწუხაროდ. და საერთოდ ძალიან ბედნიერი ადამიანი ხარ. რატო? ადგები დილას, ჩაჯდები იმ შენ მარშრუტკაში, იმგზავრებ ტელევიზიამდე 20 წუთს ან 40 წუთს ან ნუ რა მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად? მერე მიდი ჩაჯექი და იმგზავრე შენც. მე? ხო. მარშრუტკაში. ამ სიგრძე ფეხებით? ერთხელ ვიჯექი, არ გამახსენო, ძალიან გთხოვ. როგორ ავარჩიო, აი. დაიცადე. მე მგონი მე შემიძლია რომ დაგეხმარო. ჩემი მეგობრები ხო იცი ვახო და მერაბი. შენი ვახო? ხო. მაგრამ ეხა მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ხო და იმათ აქვთ რაღაცა პატარა ბიზნესი. და მე შეგახვედრებ და გაყიდინებენ მანქანას, რაღაცა კარგს აგირჩევენ ძალიან იაფად. მართლა? ხო. როდის? დღეს საღამოს ლიკა სალონის გახსნაზე ხო მოდიხარ? ჰა? მოსაწვავი რომ მოგეცი, ჩემი დის სალონის გახსნა. აა, ხო, ხო, კი, კი, რომელ საათზეა? 7-ზე. აა, შეგახვედრებ. მართლა თამუნა? ხო. მე ძალიან დიდი მადლობა. არაფერს. კაი, გნახავ, გავიქეცი. კარგად. კარგად, თამუნა. არა, აქ. კარგად. თამუნა! პი პი.